ჩვენ პირობებში უკვე ვიდან ვიტყვიან პირუტყვი ბრუნდება ბარში ვინაიდან ტრადიციულად ეს ყოველწლიურად ესე ხდება უკვე აცივდა და უკვე ბარში ჩამორეკვა ხდება პირველ რიგში სადგომი უნდა ქონდეს საფუძვლიანად დასუფთავებული განეავებული უნდა ჩაატაროს დეზინფექცია ფორმალინის კონსოლი და სხვადასხვა სადეზინფექციო საშუალებების ამის შემდეგ უნდა შეიყვანოს აუცილებლად თუ საჭიროა უნდა გამოცვალოს ხის მასალა ყურადღება უნდა მიაქციოს განათება განეავებას დარჩენილი არის ის უამრავი დაავადებები ცხოველიდან ცხოველზე გადამდები დაავადებები რომლებიც ფაქტიურად ყურადღების მიღმა არის დარჩენილი ის პრეპარატი ან ბიოპრეპარატი თვითონ მეპატრონემ უნდა იყიდოს და ჩაატაროს აღნიშნული ღონისძიება უნდა ასრას პირუტყვი ამ დაავადებებზე გასაკეთებელი არის ღონისძიება ინფექციური დაავადებებზე, ემფიზომატოზურ კარბუნკულზე და პასტეროლოზზე. ამის შემდეგ ყურადღებით უნდა იყვნენ პიროპლაზმოზე, ტკიპურას რო ვეძახით. ეხლა ტკიპები მდგომარეობაში არიან, რომ კი მოყვებიან, მაგრამ სადგომებშიც იბუდებიან და შეუძლიათ ნებისმიერ დროსა გამოიწვიონ პიროპლაზმოზე დაავადებული ტკიპებმა. და მე მოუწოდებ ფერმერებს აცრის შემთხვევაში სამკურნალო დოზი, პროფილაქტიკური დოზი აცრის შემთხვევაში სადღაც 15-20 დღე გაჩნია იმუნიტეტი, ფაქტიურად ეს არაფერი არ არის, ამიტომაც ამითაც უნდა აიცნეს და თან უნდა იყვნენ ყურადღები. პირველივე კლინიკური ნიშნების გამოვლენისთანავე, რასაც ქვია ტემპერატურის მომატება, სისხლიანი შარდი და ასე შემდეგ, აღნიშნული პირუტყვი მკურნალობას ექვემდებარება. ინფექციური დაავადება ემკარი ემფიზომატოზური კარბუნკული მკურნალობას არ ექვემდებარება. შეიძლება რაღაც 1% ან 9% შეიძლება რაღაცა გადარჩეს ან შეიძლება რაღაცა გაკეთდეს. დანარჩენი პასტეროლოზი ექვემდებარება მკურნალობას დროულად ჩარევის შემთხვევაში.